მოგესალმებით ჩემო რადგულო მოყურეებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Brawl Stars დიდი ხნიანი არა, მაგრამ ერთკვირიანი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი. მოკლედ როგორც ხედავთ, ვაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას. ხო, ტემპიდან შეიძლება კიდევ ამოვარდი, კიდევ ვერ ჩავჩექი ცოტა ჯერჯერობით ხელახლა, მაგრამ არა უშავს. ხო, მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ ახალ განახლებაზე, რომ ვინც არ იცით, გამოვიდა დღეს Brawl Stars-ში. დღეს დილით დაახლოებით 5-ისკენ, 6-ისკენ ან 7-ისკენ, მაგ 3 საათიდან ან კიდე მე 8 საათზე ახალი განახლება და ახალი სეზონი. ხო, ასევე დღეს ვითამაშებთ შელით, ასევე კენჯის ახალი სკინით, რომელიც მაჩუქა Supercell-მა უფასოდ და დაგვირიგა ყველა მოთამაშეს, კენჯი ვისაც ყავს და აი ეს არის ძალიან კაი სკინი არის და ნახავთ დღეს როგორი სკინი არის. და ხო, ნახოთ აბა რა რერიტი სკინები შედის სხვათა შორის და ეპიკი ყოფილა. ყოჩა. კარგია, კარგი. კარგი, ერთ წუთის პრივიუს ნახავ აბა თუ აქ რამე და ერთ წუთით. ეს პინები ასე დავაყენოთ და ხო, ეს სპრეი გვაქვს მარტო. ხო, რას ვამბობდი? ვახ, ერთ წუთით, всё, ეგ არ გამოვედით. ხო, დღეს ვითამაშებთ შელით ახალ განახლებაზე. ასევე ძალიან მაგრა მოვიმატებთ თასებს, 303 ჯემი გვაქვს როგორც ხედავთ და ალბათ მალე მივხვდებით რისი ნიშანიცაა და ნახოთ, ახალი განახლება არის, ასევე დაემატა ბლინები და რაღაც ძალების დამატებები შეგვიძლია. ასევე თუ არ ვცდები გამოდის ფრენკის ჩემპიონატი, ფრენკის სკინის, I am fair epic სკინიზე და მოდი ვითამაშოთ პირველი Upside Showdown-ი, მოკლედ და დავიწყოთ ეს გადავინაცვლოთ ეგრევე პირველ მეჩზე. მოკლედ, stage 1 ეწერა ზემოთ ესაა პირველი ნაბიჯი რა, ანუ ეტაპი და წავედით და ხო, თითო ქილიზე გვემატება თითო თასი და აქ შეგვიძლია ძალები ავირჩიოთ. კაი, ეს იყოს. ო, ეს შოუდაუნი რაღაც ძალიან მაგარი ჩანს და ძალიან მაგარია. და მოვკვდით სამწუხაროდ. კარგი, კარგი, არა უშავს, -2. კარგი, პირველ რაუნდში ჩავფლავდი სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს, მოდი სპაიკით ვცდი. სპაიკით უფრო წესით უნდა გამომივიდეს შედარებით თან და ნახოთ აბა. ეგ არის. ხმები თუ ისმის მეგობრებო ვიდეოში არ შეიმჩნევთ რა უბრალოდ. აა. მოიცადე. მგონი არ შემიძილა სპაიკით, იმიტომ რომ შელი ავირჩიე მე ძალებში, ძალებიდან და მაგიტომ კარგი, მაშინ დავიწყოთ ისე შელით და ვითამაშებთ შელით. კარგი, წავიდა, წავიდა. Brawl Stars. რომელი? Power კუბების Star Witch Power One Power კუბეს. აი ეს იყოს აბა. აი აი. ეს კაი იყო. ოკეი, ეს შელი ჩვენთან არის ახლოს ძალიან და ახ ფენგიც ასევე. დავიქილოთ. უბრალოდ ამ შელის და ფენგს უნდა მივხედო, ხო შენ ყველა ვარიანტში. მიდი, მიდი, ამას უნდა გავეკიდო, არ უნდა გავუფარსავ, თორე დამერხება მალე. კარგად იყავი. მინუს შელი. ოპ, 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 ძალიან ბევრს მაკლებს შენი. უფ, გადავრჩი. ან კიდე ვერა, იმიტომ რომ მოვკვდი. კარგი, მესამე ადგილი. ცუდი არ არის, პლუს 7. ძალიან კარგი. ოკეი, nice, nice. კარგია, მესამეზე გავედით და 13 ბლინი პლუს უკვე და ხო აქ ბლინებში შეგვიძლია გავხსნათ რაღაცეები და მოდი ვიყიდოთ 3x და. ნახოთ აბა 3x-ი როგორ რა მოგვივა და ეს არის ოუ Upside Showdown deck. ბასტერის თამა მივიღე და შემდეგი რო ვითამაშო. შემიძლია ავირჩიო ბასტერისთვის ძალები და სხვა დანარჩენი. ხო ასე მეგობრებო, ვეცდები რომ Marvel Spider-Man 2 გადავიღო, ძალიან ვიდეო და ხო, იმედი მაქვს მოგეწონებათ მალე ვიდეო მაგ ვიდეოს გადაღებასაც მოვახერხებ აუცილებლად და ნახოთ აბა რა არის. კაროჩე, ფემი და დამავიწყდა უკვე შემდეგი რომელი მომივიდა. კი, წინაზე მეორე ბრაულერი. მაგრამ კაი დავივიწყოთ უკვე ჯობს. ეგ არის. კაროჩე, ვნახოთ. აი ხო, ჯეკი. ჯეკი შეგვიძლია ვითამაშოთ. ხო, ასე გვაქვს გაჯეტები, ნუ ხო და ასე და ასე შემდეგ. კაი, ნახოთ აბა რა გვაქვს. 20 battle. და ოპა, ეპიკი. კარგია. კარგი, მოდი ვითამაშოთ კიდე ერთხელ. კიდე კი არა, კიდევ ერთხელ. უეჭველი მოვაგროთ და იმედი მაქვს კარგი ვიდეოც გამოგვივა დღეს. თან ახალი განახლება და მაგარი იქნება. ოკეი, დავიწყოთ. კი არა, დაიწყო შემდეგი მეჩი Brawl Stars. კარგი, ავირჩიოთ, კარგად. ვფიქრობ, შილდი გამოგვადგება. მაგრამ იყოს სიჩქარე. არა, შილდი. ოკეი, ფაუერ კუბი ეგრევე დაგვიგდო. იქ ერთი. ეხლა ეს ორივე უნდა გავხსნათ. ეგა, ო, ეგაც ეგრე, всё. ეს ორივე გაიხსნა, ბუჩქებით დავჩეკოთ მაინც ყოველ შემთხვევისთვის. აი, აი, შელი, შელი. რომელსაც აქვს ნული power კუბი თავის და სამწუხაროდ, მაგრამ უნდა მოკვდე და დაგ ქილი რატო ამახიე? ნაკლო, ვა, გავარტყვი სუპერი. კარგი იყო. Oh, thank you, რო დამეხმარე კოლეტ. კოლეტ, ხო, როგორც არის. სახელი სწორი. დროზე მოვხიოთ. ოკეი, გაია, ჩემი სტარ ფაუერი დამეხმარა დახილვაში. აბა რა, დაბლ ქილი ეგრევე 11 მაქვს. აუ, აბა ედგარ. ვაიმე, საწყალო. კარგად იყავი. და პლუს 8, ძალიან კარგი. რამდენი ქილი გავაკეთე სულ, არ ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრი კი გავაკეთე სკარა. პლუს 18 თასი, ძალიან კარგი. ეს იყო ძალიან მაგარი თასების მომატება. ძალიან კარგი იყო. კარგია, კარგი. 12595 მეგობრებო უკვე ძალიან მომწონს უკვე ეს ყველაფერი. და ხალხო, მალე იქნება აი ლეჯენდარის, ჩემი პირველი ლეჯენდარი სკინის ყიდვის ვიდეო ხალხო. აი არასდროს არ მქონია, თქვენ წარმოიდგინეთ. და ვაიმე, ისე ვნერვიულობ და აი არ ვიცი რომელი უნდა ვიყიდო, მაგრამ უეჭველი უნდა შევარჩიო ერთ-ერთი და ძალიან მაგარი სკინი. და ასე რომ ძალიან მაგარი იქნება. მოდი შილდი არ ავიღოთ. თუ არა იყოს, ეს გაჯეტზე იყოს. წავიდა აბა. ვა, რა ხდება? წაგან თავიდან, სულ თავიდან უჩინარი რატო ვიყავი, ეგ ვერ მივხვდი მე. კარგი, კარგი, აქ არის შელი, რომელსაც აქვს ორი power კუბი. აქედან არავინ არ არის. ძალიან კარგი. აა, ნახეთ როგორ მქონია ეხლა რეინჯი. ნახეთ, ანუ დაწოლიდა რეინჯი რა, დამპატარავდა სავი და ნახეთ, ეხლა ვერ სვრი რა. მოკვდა, კარგია. შედი, შედი. კარგია. ოკეი, აქ არის შელი, იმედი მაქვს სუპერი არ აქვს. თუ რამე გაჯეტს გამოვიყენე და ვეცდები რომ გავანადგურო ძალიან ადვილად. კარგი. არა შენ ვერ მოვასწარი და მესამე ადგილი სამწუხაროდ. კიტის ბრალი იყო ყველაფერი, თორე მორტისაც მივაყოლებდი ზედ, კარგი არაფერს. პლუს 7, პლუს დამატებული 6, 13, 11 თასი. იმიტომ რომ მინუს 2 დავაყოლე მე 13-დან. კარგი. კარგია, მომეწონა. კარგი იყო. და პლუს 17 ბლინი კიდევ და ოპა, 250 კრედიტი. ზიგისთვის ხო ახალი ბრაულერი კიდე უნდა გავხსნათ მალე და ამ ბრაულერით შემოგთავაზეთ რა თქმა უნდა გეიმპლეის. კარგი, მოდი ავიღოთ სხვა ბრაულერი. მოდი ვითამაშოთ რიკოთი და ნახოთ აბა როგორ იქ განვითარდება სიტუაცია. კარგი, მოდი ვითამაშოთ სოლო შოუდაუნზე და დავიწყოთ, მაგრამ რაო, მაჩინ quiet enhance express. Are you kidding me? ხალხო, რა ხდება? ეჭუდით. სოლო შოუდაუნზე რატო ვერ შევდივარ? და ფონი, აუ! ახალი მაპი გამოდიოდა თურმე, აგერ რატომ? და ხო, ის ფონი შეიცვალა უკან რატომღაც წითელი ფონი იყო და ახლა უკან ლურჯია. კარგი, ლურჯია უფრო სწორად. კარგი, ახლა შევედით. რაც მთავარია, ეგ პრობლემა უკვე მოგვარდა. კარგი, ნახოთ აბა. აი ამ ბრაულერის სახელი წე გამნახე და კიდე დამოვიწყდა. უბრალოდ ძალიან ისეთი ბრაულერია რა, ანუ თითქოს ძნელად დასამახსოვრებელი. ანუ ძნელად დასამახსოვრებელი სახელი აქვს უფრო სწორად, თორე ისეთი ბრაულერი კი არ არის. რამე ისეთი რა, ძალიან რაღაც სერიოზული და ეგეთი. კარგი ლილი. კარგი ლილი. კარგი, მაინც ამახია power cube, მაგრამ არა, ამას მაინც ხო გავხსნი. ეგ არის. კარგი. აბა, აქ რა ხდება? ჯანდაბა, ესეც ისე ვიცოდი. ძალიან ცუდი. კარგი, პლუს 8. ნუ underground-ის დამსახურებით ისიც კიდე რომ დამემატა პლუს 1. და ხო, ბლინები კიდე დაგვემატა, რაც ძალიან კარგია. კარგი, მოდი რიკოთი არ ვითამაშებ ბევრს დღეს. მოდი ავიღოთ ამჯერად ბარლი ვითამაშებთ. კი და ბარლით ვითამაშებთ, იმიტომ რომ ბარლით საერთოდ აღარ ვთამაშობ ხოლმე დიდად. და ბარლითიც მინდა ეხლა ცოტა რომ ვითამაშო. ოკეი, წავიდა აბა. ხო, ეს ახალი ბრაულერი კიდე. თუ სკინი იქნა და გარდაპარსული რო არის. ხო, ასე მეგობრებო, ბატონმა მისტერ ლუქსონმა წინა სეზონზე სანამ დამთავრდებოდა, იყიდა ბრაულ პასი და ხო, ვინც არ იცით, ჩემი აკაუნტი პატარა აკაუნტი ყველაზე, Z.MG, ხო, მივეცი ისე რომ და ეს ძალიან ცუდი იყო. ხო, რატომ? იმიტომ რომ მას მივეცი, წავალთ იმის გამო თავიდან რომ ნუ აღარ ეპატრონებოდა, მაგრამ ახლა მაგრა ეპატრონება და უკვე 2500-ზე მეტი თასი მოემატა, თითქმის ხალხო წარმოიდგინეთ 4000 თასიდან უკვე აკაუნტი ისე მალე აქაჩა. ასევე მას რო წარმატებებს, მალე კროუსაც აქაჩავს, იმიტომ რომ ხო ვინც არ იცით კროუც გახსნა, იმიტომ რომ მე არ მყავდა, ანუ ჩემით გახსნილი და ძალიან მაგარია ჩემი აზრით უბრალოდ და რავი რა, წარმატებები მას პირადად და მშვიდობაში მოიხმაროს ახლაც ჩემი მიცემული აკაუნტი, რომელიც ვინც არ იცით წინა გათამაშებაში მოიგო და მაგიტომ აქვს მას. მაგრამ ახლა როგორც ვიცით, ყველამ სომხები მიყურებენ, რავი, ერთი ორი ქართველი თუ მიყურებს ხოლმე, აბა ჩემ აღზე მარტო. ალბათ უფრო სწორად, არ ვიცი რის გამო, მაგრამ ვიცდები პრობლემა. გამოასწორო და ოხ, ანჯელო. კარგად იყავი. ო არა, ბარლი. კვდები და არ მინდა რომ სუპერი ავსოს, იმიტომ რომ გაქრება შემდეგ და გამომეკიდება. კარგი, ოპა. კარგი რა, რაღა კოლთი რა მეჩითა მაინც და მაინც. კარგი, დიდად ბარლიზე არ გამიმართლა, მაგრამ არა უშავს, პლუს 4 თასი მაინც ხომ მომატა და ქვესტები შევასრულე. კარგი. კაი, პლუს 5 რაუნდი გადავედით უკვე. კაი, გავხსნათ სტარდროპი, ავიღოთ 100 კრედიტი. გავხსნათ სტარდროპი და ძალიან კარგი. ესე. კარგი, მოდი ვითამაშებ ამჯერად რომელი ბრაულით, რომელიც და იყოს პოკო. პოკოთიც არ მithამაშია დიდი ხანია და ო, ესე ჩვენი პოკო. კაი, ფიტ ფავერი გადავიყვანოთ, მოდი და მოდი გაჯეტის ვყიდი კიდევ. მოდი იყოს აი ეს გაჯეტი, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგი გაჯეტია ასევე. და გამომადგება კიდევაც ფაითებში. ოკეი, let's go! თქვენ კი შეგახსენებთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღლა კი გაგდო რა არ დაგავიწყდით და აი ეს სომხები უნდა გავყაროთ ჩემი არხიდან, იმიტომ რომ სულ დამენ კარგით ხალხი რა, ჩემი მაყურებელი და მაყურებლები და ძალიან წყნს უბრალოდ და ხო იმედი მაქვს მალე უფრო ქართველები ისევ და ისევ ბევრი მიყურებთ და ვიდრე სომხები. ანუ კი კაია უცხოეთიდან არ მიყურებენ უბრალოდ მაგის გამო მერე ვკარგავ ამ შემთხვევაში ქართველ მაყურებელს და აღარ აქომებ ლაიქები და არც არაფერი, რადგან არ იციან მათ ქართული ენა და უწევთ სუბტიტრების გამოყენება სომხურ ენაზე ან კიდე რამე სხვა ენაზე, რომელზეც იგებენ და ის ყურება ვიდეოს და მაგის გამო ნახვებიც არ მაქვს და არც ლაიქები. მხოლოდ და მხოლოდ 100 ნახვამდე ძლივსავი და ბოლო ვიდეო. აი ეგ ძალიან ცუდი იყო ხო თან ედგარმა რომ მოკლა და ხო ისიც კიდე GTA San Andreas-ის ბოლო ვიდეო მხოლოდ და მხოლოდ და Brawl Stars-ის კიდე 24 თუ 25 ნახვა აქვს მარტო ჯერ კიდევ და იმედი მაქვს ხალხო, აი იმედი მაქვს უბრალოდ ეს სომხები გააჯვავენ ჩემი არხიდან, აღარ მინდა უკვე და ხო ცენზურის დარღვევისთვის ბოდიში. ხო აღარ მინდა უკვე ამ სომხების დანახვა და ისრაელი, ანუ ებრაელების დანახვა ჩემ არხზე კიდე ხო ცოტა ებრაელებიც მიყურებენ, არ ვიცი, რავი ასეთი რა მოეწონა ჩემ არხში, მაგრამ მაინც რა. ანუ კი კაია ბევრი მაყურებელი მყავთ, მაგრამ ახლა ვაფშე არ მყავ გამომწერები და გამომწერებიც კიდე ხო კაი გამახსენდა მაგაზე. საერთოდ აღარ მემატება დიდად და აუ ეს რატო არ მანებებს თავს? კაი რა, ყველა ფავერ კუბი უნდა ამახვილო შენი. აი რა გინდა, აუ ჩემი. აი ღმერთო რა ნაკლია, რა და კარგი არ აქვს. აუ რა არის რა ერთი წუთი. კაროჩე. კაი, შემდეგი ბრაულერი ვთამაშობთ, მოდი პოკოთი აღარ მინდა. კარგი, მოდი ავიღებ ქოლთს. დღევანდელი ვიდეოსთვის მოდი იყოს ბოლო ბრაულერი ქოლთი. ხო, ამ ვიდეოს აქ დავამთავრებთ, ანუ უკვე ამ განახლების შემდეგ იმედი მაქვს მოგეწონათ დღევანდელი ვიდეოც და ნუ ხო, კაი ვიდეოც იმედი მაქვს გამომივიდა. ასე რომ, რა ვიცი რა, ძალიან მაგარი უნდა იყოს წესით ეს ყველაფერი. ოპ! კარგად იყავი, მაგრამ მაინც გამარტყა თავისი ბომბი დაინამაიქმა სანამ მოკვდებოდა და მოასწრო დაგდება და რო აფეთქდა მაგის გამო კინაღამ შემიწირა მეც. ე შენი კინაღამ მოკვდი 224 HP-ზე გადავრჩი. კარგია, კარგია და ბუჩქები უნდა დავჩეკოთ სასწრაფოდ, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაც გამომივარდეს. კარგია, აქ არავინ არ არის. ზემოთ ბიბი არის. და თუ არ ვცდები ზომბი ბიბი, რადგანაც თუ თან ვინც არ იცით მეგობრებო, უკვე ჰელოუინი არის მოკლედ და ახლა როგორც ვიცი, უმეტესობა ხალხის ჰელოუინის სკინებით თამაშობენ ბრაულერები. თავიანთი ბრაულერებით რა, რომლებზეც აქვთ ნაყიდი ჰელოუინის სკინები. და რავი რა. ოკეი, ჩაკი გაიქითა აქ და მოდი გადავატარებ თქო სუპერს, მაგრამ ვერაფერი იცი. მაგრამ აუტოიმით თითქმის დავაგდებ და ბიბი მოკლავს ბოლოს და 6 ფავერქუბიანი ბიბი, რომელიც გავიყოლე და ძლივს ერთხელი კიდე მოვიგეთ. როგორც იქნა. კარგია, კარგი, პლუს 10. სუპერ რეირი სტარდროპი და 100 კოინი. ნუ ხო, სხვა განსაკუთრებული ამ სტარდროპს არ უნდა დაეგდო, არ ვიცი, მაგრამ მაინც, აჰა, 9 თაიერზეც გადავედით. ვსო, ძალიან კარგი, საბოლოო ჯამში ბლომად თასები მოვიბატე, ასე თუ ისე, მეგონი. და მოკლედ, კარგი ვიდეო გამოგვივიდა წესით. მოკლედ, დღეისათვის ეს იყო მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ღლაკის გააქტიურება და ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოებში. კარგად იყავით.